აკვარელი ფილმი შერეგილები მალე მუსიკის სახეს მიიღებ გასცენაზე გადავა ოთარდატიშვილი კომპოზიტორი უნგრელი მარიკო ებრალიძე არის ქართველი სტუდიის სტუმრები უმეტ მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მომწერებისთვის და ბატონო საქმეთამდე მექნება პირველი შეკითხვა საინტერესო იდეა თავისთავად ძალიან თუმცა ესეთ შემთხვევაში ყოველთვის არის რაღაც რისკი ისა რომ ნაწარმოებს რომელიც მაყურებელს უკვე ძალიან უყვარს გაბრიელი შენგელარი პანჩელის აი ეს შედევრი რომელიც ყველას ძალიან უყვარს ყველას ძალიან ახლობელია თქვენ სცენაზე უნდა გადაიტანოთ და ალბათ რაღაც ახლის შეთავაზება ესე კითხვა უკვე თულდება ხოლმე იდეა არსებობს და აი რა იქნება ის სიახლე რომელიც მაყურებელმა უნდა დახოს ის იქნება გამორჩეული სცენური ვერსია მუსიკალური რომელსაც თქვენ ну, მოგეხსენებათ იქ ნამდვილად საპასუხისგებლობა და მე გზნობა პასუხისგებლობას თუმცა ფიქრობ რომ გარკვეული გამოცდილება მაქვს პროფესიონალიზმი და ყველანაირად შევეცდები რომ აი საპასუხისგებლო საქმე ძირზე გავაკეთო მითუმეტეს რომ აი ეს მასალა რომელსაც ფრენდი ვამბადებდი ძალიან ავტორიტეტულ ადამიანებს ანდეთაც უკვე ვაცმენინეთ და ხდება იქ კრიტიკად შეხასებას რაღაც და ასე შემდეგ თავად იდეა მომეწოდა არაჩვეული მუსიკოსმა ოსალეს პროფესორმა ახანდი მამასაშვილმა ფილმა დირიჟორმა შექმნიშა და სიამონები დავიდაცე იმზე რომ ნუ ბავშვობიდან გიჟდები ახალგაზრდობიდან ამ ნაწარმოებზე და ვთვლი რომ მასში ყველაფერია კონცენტრირებული გროტესკი იუმორის ფილოსოფია უღრმესი და აი ეს რაღაცა როგორ ვითხრათ ქართველებს რაც გჭირთ ავით და კარგით აი ეს არის ყველაფერი გადაღებული თუმცა უზარმაზარი კონტექსტებია რადგან მუსიკალურ ხარეზე რომ ვისაუბროთ აი რა ჟანრის მუსიკა იქნება ძირითადად გამოყენებული მუსიკალური ხარეზე მოგესალმება დღეს ძალზე პოპულარულია მსოფლიოში და მე ვეთქვი რომ ჩვენ არა გარკვეული ტრადიცია რასაც ვერმე არსებობს მაგრამ ლაპარაკი როდესაც დაიწყო ამ საკითხზე და შექმნაზე ამას ჩართულია შემოქმედებითი ჯგუფი გამოცდილი პროფესიონალი ადამიანები ბატონო ქალიქანიშვილი რეჟისორი ლუდეს მხატვარი ბატონი მურაზ მურვანიძე და ლიბრეტოს ვიცე სანაჩუბლები პიროვნება ბაჩუბეთია საბას პრემიალურიატია და ბაჩო ძალიან როდესაც მასპის მასალას ეს მე რაღაც გასულ გამოცდილება მაქვს ინდა რომ მაქვს გაწერილი მუსიკლი ჩარლზეინა რომელიც ხე ისე არ გახმაურდა მაგრამ წარმატებით იზმებოდა ფინალის თეატრი რომელიც თბილისში მოგვატრეოდა ისინი და დავიცი მე თავად რეჟისორ მეუბნებოდა მაშინ რომ აი მუსიკა მაძლესო დიდი მოსო დრამატურგიაში და იმდენად არის საინტერესო და რთული წერა მუსიკლის რომ ისაიქ ფაქტურად კომპოზიტორის გარდა რეჟისორიც ხარ ყოველ შემთხვევაში მე შეუძლებია ამ საკითხს იმიტომ რომ უმეტეს თემად ხშირად რაღაც რამდენიმე აი არიერჩება ხოლმე სმენელს დანარჩენი არის როგორც ეძახია და რაღაც იუმორით ეს არის სალაპარაკო ოპერა მუსიკლი მაგრამ მე არ მინდა რომ ეს იყოს სალაპარაკო ოპერა მე მინდა რომ ეს სწორედ ის დრამატურგია ის რეჩიტატიული მომენტები მუსიკაში არის ისე რომ ყველა ნომერი თანაბრად იქნება მუსიკაში გადაწყდეთ ეს რეჩიტატივი თუმცა ფორმის ხრი ფარდებს მაქვს ჯერჯერობით რაც დავწერეთ 15 ნოემბრამდე იქ არის თანამედროვე რიტმების კლასიკური ფორმების და ნუ შეიძლება ეს ეკლექტური არ იყოს არ შეიძლება ის ამის გამოცდილებას მაქვს უთქვიათ რომ რაღაცა ჟანრების და სტილების შეკრა და სტილობრივ ეს ხარტია ეს განწყობილება ინტონაციურად უკვე თანი მუსიკას ჩემოდეს ადამიანზე თანი იყოს ტექსტსაც ის მოქონდეს და არამარტო კომპოზიტორს აქვს ეს სამოცანა მაგრამ მომღერლებსაც შეიძლება ძალიან კარგი მომღერალი იყოს მაგრამ აბსოლუტურად მარკოპეტის არტისტის მიზნად დრამის ხოლმე და ნუ ეს ჩაიწერა დემო ვერსია და ეს ყველაფერი პატარა სტუდიონას სახში და ქონდა ის საშუალებული შვიდად ხმარეს ჩამიწერა ჩემი მეგობრები, ჩემი სტუდენტები, კოლეგები მეხმარებოდნენ. ანდოდი კონტატიშვილი მარიკო. ეთერო მანაშვილი არაჩვეულებრივი მოდელი უცხოეთში მუშაობდა და ძალიან დიდი გამოჩენილი და ესეთი დრამატურგიული რაღაცა
ნიჭი არ მოაჩნდა, რომ ნუ გაუცხებული იყო მსმენელები. მაიკო, შენ თანმა მაქსებს შეკითხვა, ნუ რა თქმა უნდა, შენ ისეც ძალიან საპასუხო მიგებლო იქნება ის როლი, რომელიც გერგო ამ ვიდეოში მითხრეს, რომ ჩვენ ამ ჟანრით არ ვართ განადგურებულები, ალბათ მსმენელი თუ მაყურებელი კრიტიკულიც იქნება. ვისი როლი უნდა მოირგო და აი როგორი განწყობა და როგორი დამოკიდებულება, აი რა არის შენთვის მიზნებში მონაწილეობა? აა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან მხეილავდა, არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. თან ასევე ძალიან მიხარია და ასევე მშვიდა თუ არ, იმიტომ რომ თოთატიშვილი ჩემთვის მარტო როგორც კომპოზიტორი და მასწავლებელი არ არის, შეიძლება ითქვას ძალიან ცივი პერიოდი მან მამობა გამწია, ძალიან გულში მეტყა და ასე რომ ჩემთვის რაღაცა ეს ყველაფერი ძალიან ახლოს არის და ხარ, მაგრამ მიგაცვა, მაგრამ იმიტომ რომ მაყურებელმა ეს ყველაფერი ხარისხენაც მიიღოს, აი აი ხეულა რა თქმა უნდა. განსხვავებული იქნება ალბათ სათაურები შეცვლა, უბრალოდ ფიზიკურია და უბრალოდ აი როგორც ახლა სათაურების მოგება. ხო, არსებობს ოპერატორი ზონეთათაცის მუსიკი და ამით უკვე ხდები რასთანაც საქმე და ამ შემთხვევაში უბრალოდ იმიტომ რომ აი რო იწვიან იცოდნენ რომ მიუზიკლია საუბარი და არა. ანუ ქალ პერსონაჟს ამატებს, როგორც ნუ იყო ასეთი საუბარი მიიწოდებინე, ხამონია შეიძლება რეალურად ასეთ რაღაცა შეიძლება ერთაოს ფოტოსი ახლა საყვარელი გოგო ყოლოდა და ასე შემდეგ და ნუ უკვე მარტივ სცენაზე აღარ ვიცი საქართველოს პანელისტთან შეთანხმებით მოხდება და ეს უნდა იყოს ალბათ ლოგიკური, ბუნებრივი და საჭირო და არაფორმალური. აი და სხვა მომღერლები, შენი კოლეგები როგორი მზადებდნენ, როგორი განწყობა აქვთ ამ ყველაფერზე? კიდევ ერთი მომენტი უბრალოდ, რომ ეს პროექტი კიდე ერთ-ერთი მიზანი არის, რომ სწორედ აი ჩვენი ახალგაზრდა, რომელიც იგივე ჯეოსტარში აკადემიაში მონაწილეობდა და ბევრი ყავს ესეთი ნიჭიერებზე, ხა ჯერ მე ყავს ბევრი გაზრდილი, მათ შორის მარიკო და ისინი და დაიწყეს და სწორედ აი დრამატურგია ეს არტისტები განვითარდა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი პრაქტიკა იქნება და თვითონ როლი შეიძლება რამდენიმე ახალ დეტალებს. ანუ ბევრი მომენტი მოიწერავს ექნება. ყველა შეკოლება თავის საყვარელი. ანუ შეიძლება არ ყოფილიყო. შეიძლება ეს პრობლემა მუშაობა. ანუ ფაქტად ის ძირითადად ყობა თუ ძალიან. კი, ანუ ძერძობის მორგება როლების, ანუ ესეთი კონკრეტული როლი არავის არ აქვს. ისო უფრო თანამოს უნდა წარმოვიდეს პროცესები ამაზე, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანი პროდუქტის პროექტია როგორც არის. ძალიან, იმიტომ რომ აქ დაცულია იმაზეც, რომ ეს გავიდეს საზღვარგარეთ, დაიწერს ეფექტები ძალიან და სანახაობრივი იყოს, იმიტომ რომ ეხა ნუ ვიღაცაგოდის მუსიკის მოსაწვენად ვიღაცა და სანახაობის და ეს იმენა საინტერესო უნდა იყოს, რომ ეს ხალხი დაძარი ყველაფერს. როცა ჯარი ხოლმე მომენტში სიკაი also set my so me like no very much and so and when it's out right was on the end of all that competitor and I mean so for talent and the hello name is საქართველოსი ყველაზე ვფიქრობ ისეთი პროდუქტი რაც გასატარმია და აი ამ ეტაპზე რა პიროვნება იქნება უკეთესად ეს ხო ამ ეტაპზე რა ეტაპებს ხართ ახლა შემოქმედებით ასე წვითად მუშაობთ აი დაახლოებით რომ ისეთ გეკმაქს აი ძალიან მე დიდი ენთუზიაზმით ვაკეთებ ჩემ საქმეს და პრინციპში ძირითადად ცენები მზადდება და ეს ყველა ზარკულია და ვიმედოვნებ რომ შემდგომაზე
ძალიან დიდი ინტერესით დავეელოდებით ბატონო თამარიო რა კონკრეტულად ანუ სამონიას კეთახი ხარდიაზე რა საკმაოდ ფული საკმაოდ ემოციური და როგორც ბატონია თარიღის ფარფე სიმღერა ესე იგი რომანტიკული ამბები ძალიან კარგია მაგრამ რამდენიმე ნომერი ჩემი ძველი ადრესატები სიმღერებიდან ჩემი გადაწყვეტილება არის უბრალოდ მოეწონათ ამ შემოქმედებით ჩვენზე შეიძლება ორი სამი ნომერი ჩაიწოს აი ესეთი სიმღერები დავუშვათ რაც არ არის ძალიან ნუ მინდა შევახსენო რომ ჩვენ ახლა მარიკო შეგვისრულებს ნუ მე ჩემი დროს ხო პრემიერა მაგრამ თან ბოლოდე ჩამოყალიბებული არ არის ხო ეს არის ბოლოდე საქმეები ვერტიკალურია შერეკილებისთვის სიმღერას ისწავლა და დიდება თამი ეს პარტია ის მიშოვა